ჩვენი სახლი, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით და ჩვენი რესტორანი არის განთავსებული, წარმოადგენს ძველი ბათუმის ტერიტორიულად ბოლო ნაწილს. აქ თავდება ძველი ბათუმი და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ძველი ბათუმის ტერიტორიაზე შევდივართ. ამიტომაც, რა თქმა უნდა, ინვესტორების მხრიდან ბევრჯერ იყო შემოთავაზება, იყვნენ დაინტერესებული, რომ საკმაოდ დიდი ფართი არის, 800 კვადრატულზეა საუბარი და რა თქმა უნდა, უნდოდათ, რომ აქ აშენებულიყო მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლი. იმის გამო, რომ სახლი ავარიულ მდგომარეობაში იყო და საჭიროებდა სპეციფიურ რეაბილიტაციას და ამის ფინანსური სახსრები უბრალოდ არ გამაჩნდა, მე რა თქმა უნდა ერთ-ერთ ვარიანტად განვიხილავდი, იმიტომ რომ დაინგრა იატაკი, სამზარეულოს ჩამოინგრა სახურავი და მცხოვრება უკვე შეუძლებელი იყო ესეთ პირობებში ორი პატარა ბავშვთან ერთად. ვფიქრობდი, რომ ალბათ ჯობია ერთ-ერთი ვარიანტი განიხილებოდა, რომ ხوار აგვეშენებინა ამ ფართობზე корпуსი და ნუ მეც დავკმაყოფილიყავი ფართით, ფინანსურათაც, ბავშვების უკეთეს გარემოში გადამოყვანა, სხვათაშორის სამჯერ ვცადეთ ხელშეკრულების გაფორმება. არ ვიცი რატომ, ნუ რა თქმა უნდა ფეხი უკან მეც მრჩებოდა, რაღაცნაირად არ იყო ის ნება ალბათ ჩემგანაც, რომ მე ესე თავისუფლად შემეძლო დამეთმო ჩემი საცხოვრებელი ფართი. ეს არის ჩემი საგვარეულო სახლი, აქ იზრდებოდნენ ყველა ჩემს გვარში ვინც იყო გაბუნიები და ჩემთვის ეს ღირებულება უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე ინვესტორისთვის აქ корпуსის აშენება, თუმცა ჩემთვის რაღაცა მატერიალური მოგების ნახვა. ბათუმი ვერ განვითარდება საკუთარი ძველი ისტორიის გარეშე, იმისთვის რომ რაღაცა ააშენო, მყარი ფუნდამენტი გჭირდება და ეს მყარი ფუნდამენტი სწორედ წარსული არის ისტორიისათვის. თუ ეს წარსული გაქვს მორყეული და შენ თვითონ არ უფრთხილდები, რაც არ უნდა ლამაზი შენობა აშენო, ზემოდან არივარგებს ეს. ჩვენი სახლი მდებარეობს ძველი ბათუმის ულამაზეს უბანში, ფარნავაზ მეფის 57. ამ სახლთან ძალიან ბევრი რამ აკავშირებს. აქ დაიბადნენ და გაიზარდნენ ჩემი შვილები. ჩემი მეუღლეც ამ სახლში დაიბადა და გაიზარდა და ნუ საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს სახლს. აშენებულია 1908 წელში, ჩვენი ოჯახი საკუთრებაში გადმოვიდა 1918 წელს, ანუ საუკუნეა ეს სახლი ჩვენი ოჯახის საკუთრებაში. ანუ იმდენად მომხიბვლელი უბანი ახლა ინვესტორებისთვის ეს ჩვენი უბანი, რომ სოლიდური შემოთავაზებები გვქონია, ის იმდენად კარგი, რომ ბევრჯერ გამიგია, რომ ნუ ასეც როგორ გთავაზობენო, მაგრამ ჩემ შვილებს ძალიან ბევრი რამ აკავშირებთ სამ სახლთან და ამიტომ არნაირ ფასად არ დავთანხმდით და იმედია ასე გაგრძელდება. ძველი ბათუმი, ძველი ბათუმს აღარ ახსოვს. მე მიჩემდია ჩემი სახლი. სულ არ მომწონს მე თქვენი მაღალსულთიანი სახლები, მე სულებით არ მომწონს. და არცა ადამიანისთვის კაი. შენ შეხედა. უკვე არაფერი აღარ აბათო. ჩაშადე. ჩაშადე ბათო. აშენე სახლები ჩაში აქ. მაერ ძველი ბათუმი.